ხო, ნელა ქართულს გავხსნი. ולפעמים და ხანდახან ხდება, אומר דופי על האדם, על אדם כשר ונקי და ხანდახან მოდის და ქაშერ სუფთა ადამიანზე, რომელს არაფერი ცუდი არ გაუკეთებია, გამოაქვს დოფი. დოფი რა არის? სისულელე, უაზრობა, ხო? ანუ რა, რაღაც სიბოროტეს აკეთებს. אז הוא משקר וגם מספר לשון הרע. და რას აკეთებს? ორ ცუდს აკეთებს, ხო? სუფთა ადამიანზე რო გამოაქვს ცუდი რა არის? პირველი რა არის? ტყუილი. მეორე რა არის? ლაშონ არა. ანუ ორ ცოდვას ჩადის. რატო? თორაშ გიწერია და დაშორდი ტყუილს ძალიან. რატო? ტყუილს ადამიანი ტყუილს რო ეჭიდება, ტყუილის ძალა, ანუ ადამიანი რო ტყუილს ეჩვევა ძალიან რთულია გადაეჩვიოს. რატო? ძალიან ბევრ, ასე ვთქვათ, მხარეებს ხედავს ყოველთვის, რატო შეიძლება მოიტყუოს, რომ დავუშვათ რაღაც სიტუაციიდან გამოძვრეს, ხო? რომ თითქოს გამამართლებელი საბუთია. ამით რა ხდება ადამიანი? ხდება მხდალი. აკეთებს ყველაფერს და მერე ტყუილებით, ასე რომ ვთქვათ, დაძვრება, გამოძვრება სიტუაციიდან. არ შეიძლება ამის გაკეთება, იქცევა ხო? ვეუზარნუ მინა თორა და თორამ გვაგვაფრთხილა შელო ლეკაბელ ლაშონ არა. ეხა რა, აქამდე ძირითადად ვლაპარაკობდით ვიზე, ვინც ლაპარაკობს ლაშონ არას. ეხა ვიზეა საუბარი? მიმღები ლაშონ არის. ვინაა მიმღები ლაშონ არის? ვინც usმენს. ვინც უსმენს. რა დარღვევებს არ გადადის ეს ადამიანი? რო იღებ ლაშონ არას და რა შენ რო უსმენ, შენ იმას რა ცოდვას გადადიხარ, არ დაუდო ბრმას ჯოხი ფეხებში, ხო? ასე ვთქვათ, დაბრკოლება ფეხებში. რატო? შენ თუ ეტყვი ამას, სტოპ. აქამდე. ეს უკვე აღარ შეიძლება ამის ლაპარაკი, ის ლაშონ არას არ იტყვის. შენ რო დგახარ და არ გინდა ბოდიში და ასე ბრჭყალებში ცუდი ტიპი გამოჩნდე, შენც ცოდავ და იმასაც საცოდვია. ეხა ნახეთ, ეს იტყვის ყველაფერს. ულაი ჰუ შეკერ, ულაი ჰუ შეკერ, ანუ დგახარ აძლევ საშუალებას, რომ მოყვეს, ლაშონ არას ისმენ და თან რა? თან ტყუილს იძახის. შენ არ იცი მართალია თუ ტყუილია, ხო? შენ ემა როგორც ნათქვამი, ლოთისა შემა შავ. რა არ ატარო არავიზე ცუდი სახელი, ხო? უმი შემესაფერ ლაშონ არა და ის ვინც ყვება ლაშონ არას, გამ იმაჰერ ლეკაბელ ლაშონ არა. ანუ რას იძახის? ვისაც აქვს ჩვეულებად, ჩვევად, რომ მოყვეს ლაშონ არა, სხვაზე ილაპარაკოს ცუდი, სხვაზეც ადვილად იღებს სხვისგან, ასე რომ ვთქვათ, ვიღაცაზე ცუდს. ანუ რა, ანუ ადამიანს ეს რასაც ქვია, ღობე, რომ არ ვილაპარაკო და არ მივიღო, დანგრეული აქვს. ანუ მისთვის ლაშონ არა არის ჩვეულებრივი მოვლენა. ვედა כאשר יודה השומע על לשון הרע, אז הוא כמו מספר, כי כל השומעים שהוא מודה אומרו, כיוון שהוא מודה, אם כן אמת הוא הדבר. რას იძახის, რომ ყველა ვინც ისმენს ლაშონ არას და ეთანხმება, თითქოს თვითონ მოეყოლოს. და იძახის კიდე რა შეიძლება ამან მოიტანოს, მაგალითად დგას ორი ადამიანი, ლაპარაკობენ ერთმანეთს და არის ხალხი, ვისაც ესმის ამათი ლაპარაკი. თუ ეს ხალხი ისეთი დონისაა, რომელსაც ანუ ხალხს ჯერა ამათი, ხო? ანუ რას იტყვია, თუ ესენი ამას ლაპარაკობენ, значит ეს ნაღდია. რა გამოვიდა თვითონ დამადლიანდნენ და სხვებიც დაამადლიანეს ბრჭყალებში, ხო? ანუ რა, თვითონაც გაიფუჭეს საქმე, სხვებსაც გაუფუჭეს. ვაფილუ იმ ლო იოდე და თუნდაც რო არ დაეთანხმოს, ელა შომეა, არამედ მარტო უსმენს. უმარე აცმო ქემაქშივ ელ ადვარიმ. უმაამინ ბედვარიმ ბიფნეი ბნეი ადამ. და იძახის რა, დგას და აკეთებს სახეს, თუნდაც არ იღებდეს, არ უსმენდეს, მაგრამ ისეთი გვერდიდან რო შეხედო, ისე გამოიყურება, თითქოს უსმენს და იღებს ხალხის წინაშე. ბაზე ამინა გამახერიმ და რა, ეს გამოიწვევს რას, რომ სხვებიც მოისმენენ და მიიღებენ. იძახის ვეჰუ მესაიალე მესაფერ ლაშონ არა, აქედან გამოვიდა რა, ეხმარება ვის, ის ვინც ყვება ლაშონ არას. გასაგებია ხო? ანუ რა, ადამიანი ვიღაცა გიყვება ლაშონ არას, შენ ვითომ არ უსმენ, მაგრამ რა პრობლემაში ხარ აქ, შენ უნდა გააჩერო. არა თუ არ უნდა მოусმინო. თუ ერთი ერთზე ხარ, რო არ მოусმინო, თუ ისეთი ადამიანი რო უთხრა გაჩუნდი ეხლა ლაშონ არაა და შეიძლება ყველაფერი აყალმაყალი დამთავრდეს, შეიძლება იყოს სიტუაცია, სადაც ყური დაიყრო და არ მოусმინო, ხო? თქვენ თვითონაც ტყვით, რო არ მოესმინა, ის არა ქვია იმას, ეს ვერ ილაპარაკებდა. ხო, მაგრამ მე რო მოусმინა ამის ლაპარაკი, თვითონაც აიღო თავის რა თქმა უნდა. და გახდა ბალა ბალა რაც არ უნდა იყოს, ერთი რაღაცა უნდა გვახსოვდეს. ერთი რაღაც უნდა გვახსოვდეს. არის ხალხი, ვინც არიან, ასე ვთქვათ, სპეციალისტები მოყოლაში. საიდან არის ეს ყველაფერი? თორაში რა წერია, ვინ იყვნენ ყველაზე დიდი ლაშონარის, ასე რომ ვთქვათ, 10 მზვერავი, ხო? როგორ დაიწყეს? ყოველთვის ვისაც უნდა რომ შეგაპაროს ტყუილი, იწყებს სიმართლით. მოდის ადამიანზე იწყებს თუნდაც კარგის თქმას და მერე. აი ეს გააკეთა კარგი, ეს კარგია, მაგრამ და всё, წავიდი. რატო? ის რომ მიგაღებინა უკვე რაც სწორი და მართალი იყო, მერე ცუდიც უფრო ადვილად შედის. ეს იყო დამზურავება. რომ მოვიდნენ რა თქვეს, რომ კაი მიწაა, ძალიან მაგარი მოსავალია, ხო, კაი ბუნებაა ყველაფერი და მერე დაიწყეს სიბორტის ლაპარაკი. ბოდიშით და თუ მაგალითად იმას სტატუსი სხვა არის, ან უფროსია, ხო ხუცია და ვერ შემედო რომ გაჩუმდი რომ რა უნდა. ყოველთვის არის გზა როგორ შეიძლება გააჩირო ადამიანი. უნდა უთხრა ბოდიში მეჩხერებ. მუცელი ამ ტკიდა საპირფელო შინდა. არავინ არ გეტყვის ხარ. რო გამოხარ ხომ მაინც გააკეთებ? არ გეტყვი. არ ჩავარდი იმ სიტუაციაში, არ მოხვდი ამ არა, ეგ მაგისგან დაზღვეული არავინ არა. მოვიდა კაცმა გაგიყარა, ასე ვთქვათ, პადრუჩკა და გაგიყვანა, უნდა რომ რაღაცა მოგიყვეს. იცი ვინც არის და არ გაუყარო არ იცი, არ იცი. არის ხალხი ხანდახან არ თვითონ არ უნდა რომ მოყვეს, მაგრამ იმდენადაა დავუშვათ რაღაცა შიგნით, რო არ მოყვეს აფეთქდება ეხლა. და რომ მოყვეს სხვები უნდა აფეთქდნენ, ხო? აურჩევნია რომ სხვები აფეთქდნენ, ვიდრე თვითონ აფეთქდეს. ეგეთი 90% ეჭვი. ხო და ან ყველგან მომენტი რა არის, რომ უნდა ვთქვა, მოდი არ გინდა ამაზე ლაპარაკი რა. არ გინდა ამაზე ლაპარაკი, რად გვინდა ამაზე ლაპარაკი? შეიძლება ვიპოვოთ ენა ყოველთვის. უფროსი უმცროსი არ არის ამაში. თუ ადამიანი ეხა ბოდიშ და მოვიდა მეორეს მოსაკლავად, დაუწყევს უფროსია თუ უმცროსია? არა. ეს არის სულიერი სიკვდილი ლაშონარი. ხო რა ვილაპარაკებთ რასთანაა შედარებული? საშინელ რაღაცეებთან, გარყვნილებასთან, სისხლის ზღვევასთან, აოდაზარასთან, ხო? უნდა ვილოცოთ, რომ ყოველ დილით გვაქვს ლოცვა. გამჩენ რომ გადამარჩინე, აზაიფანე. ხო, ყველა ბალე ლაშონარა და ყველაფერი, ხო, ყველა ეს ადამიანი რომ ვიძახი დილის ლოცვებს, ცოტა რომ მივაყოლოთ გული, გამჩენი გვეხმარება, ტყუილა არ დაადგინეს. ესე იგი შემთხვევა იყო. უმილინა შენ გენო. ახალგაზრდა ბიჭი მუშაობდა ერთგან, დააბრალეს რომ ვითომ რაღაც მოიპარა. მოუტანა ვიღაცამ ხმა რომ შენზე თქვა რომ მოიპარეო. აიღო მამის იარაღი, წავიდა და მოკლა სამი შვილის მამა. იმას რო ერთვა ამისთვის ხო არ მოკლავდეს. ეგ არის რეხილუთი. რეხილუთი რა არის წაქეზება. ეს დე ცხოვრება, დე ცხოვრება ციხეში უნდა იყოს, ის კიდე სამი შვილის მამა მოკლა. გარდაიცვალა. რეხილუთი, ეგ არის, ანუ რა, ეგ ლაშონარა არა, ეგ არის წაქეზება. რომ ენის მიტან მოტანა და რაც არის ყველაზე დიდი პრობლემა იმის, რომ იწყება ომები. აი ამონე რას იძახის? კი იმ ჰაია გო ბა მესაპერ ლაშონარა რო დაეჭოჭაო, ხო როგორ იძახიან, ცოტა რო იმას ეკნა, რო ეთქო რომ აბა გაჩერდი ეხა. იმ ფარგლებში და ისეთი ასე ვთქვათ, მიდგომით, რაც იმ სიტუაციას გამოადგება, ხო? აი ამონე აცმო მილესა აცმო მილესაპერ ლოიოტე რას იძახის, თავს აარიდებდა რომ მისთვის არ მოეყოლათო. ეგეთი ხალხი ერთხელ რო ეტყვი რომ ეხლა შენ ლაშონარას მიყვები, მეორედ აღარ მოვა შენთან ლაშონარას. ეს მაგათი გზა არის ხალხი ვინც დაბადებულია, მაგისი გამოცდა რა არის ამ ქვეყანაში, რო არ ილაპარაკოს ლაშონარა. არის ადამიანი, ვისი გამოცდაც არის არ მოიპაროს. არის ადამიანი, ვისი გამოცდაც არის სხვა რაღაცა. ყველას აქვს თავისი. არის ადამიანი, რომელიც დაიბადა, დილიდან ადგება, ხელპირს რო დაიბანს, ტელეფონი უნდა აიღოს და ყველას ლაშონარა უნდა მოუყვეს. ბაბინამ არის ეგეთი ხალხი. ბაალ შემ თოვი წერს შაარ ჰაგილგულიმში, ვინც ლაშონარას ლაპარაკობს, შემდეგი გილგული არის ძაღლი, რომელიც ყეფავს. ავალ ათაშე ჰუ მაქში უმარე ლოპანი, მაგრამ ეხა რო დგას და ამ ასე ვთქვათ, მარეფანი რა იქნება, ანუ რა, რო აჩვენებს რომ ყველაფერი კარგადაა. აზ ჰუ გორემ ლო ლედაბერ იოტერ, ანუ რა, აძლევს საშუალ გორემ რა არის, ხელს უწყობს რომ უფრო მეტი მოყვეს. ვეინე ჰუსარნუ და რა აგერ გაგვაფრთხილა გამჩენმა, ლოთისა შემა შავ შელონა მინ სიპურ ლაშონარა ბილვავენუ და რა გამჩენმა გითხრა არ მიიღო ლაშონარა. არ დაიჯერო. ხა რა, ადამიანმა შეიძლება რა თქვას, როგორ გაიგოს, მოვისმენ და არ დავიჯერებ. პირველ რიგში მოსმენა არ შეიძლება. მერე ვინ გითხრა რომ არ დაიჯერებ, ხო? როგორც თქვით, არის ხალხი, ლაშონარ ყოველთვის ტყუილი არ არის. ლაშონარ შეიძლება იმეთი იყოს და შენც ნანახი გქონდეს რომ ამ ადამიანში არის და ეს რომ მოვა და მოგიყვება რა იქნება, შენ გულში იქნება ბეტონი. ამას რო გამოფხიკო გული ვეღარ გამოიტან გულიდან. ამიტომ ეს ძალიან საშიშია. ლეახზი გვემახშავოთეინუ ჰადვარი მემეთ და რა არც ფიქრში და არც გულში არ უნდა გაიტაროს ადამიანმა ულევაზო ულჰაბ ვეზოთ ბენენ ულევაზოთ ბენენ ეთმი შენ ნემრუ ალავ და რა რომ ჩვენ თვალში ეს ადამიანი ასე ვთქვათ არ როგორ შეიძლება ვთქვათ ულევაზოთ არის რომ არ გახდეს ასე ვთქვათ შეურაცხყოფილი ხო დამცირებული. მეორე ჰაშენი ქეშეომერ ლაშონარა შეუემეთ. ხა მოდის და ყვება ჭეშმარიტებას ლაშონარას. პირველი იყო ტყუილებს რო ყვებოდა. ეხა მოვიდა და ჭეშმარიტებას გეუნება. იმის ქორლო ბენოლე ბენაცმო მასე ავოთა ჰარა იმ და რა ეხა დავუშვათ ორი კაცი დგას. და გაიხსენა იმის ერთ-ერთის მამების საქმიანობა, ბაბუას, წინაპრების, ა? იზქორ თუ იაზქორ? ჩემთან ისქორ წერია. რა წერია? იმ იზქორ ლო გაუხსენა მაგის მამების საქციელიო. ოვერ ალ მაშექა თუ ბათორა გადადის თოვერ და ნაკრძალვას ლოთონუ იშ ეთ ამითეხა. ჩვენი ფარაშა ჩაუა არ შეაჭირვო მეგობარი საუბრით. არა მარტო ცემით აჭირვებენ ადამიანს, არა რომ საუბრით უფრო რთულია. ადამიანს შეიძლება ცემონ, ტკივილი გაუვლის და შეიძლება დაავიწყდეს ნელა, მაგრამ არის სიტყვები, რომელიც ადამიანს ივრითულად მაგარი სიტყვაა, ლაშქრობ ნიხკაკინ. ხაკიკა არა არის, ამოტვიფრ. ხო, ამოტვიფრულივით რჩება ადამიანს გულზე. ბავშვობაში გითხრეს რაღაცა, ან მშობელზე თქვეს შენზე, ან რაღაცაზე, რჩება როგორ, აი ეს ტკივილი დაგაქვს მთელი ცხოვრება. არ გინდა რომ შეარჩინო იმ ადამიანს, ხო? ხო? რას იძახის, რომ არ შეაჭირო ადამიანი შენი ენით. ბეონა ათ დვარი მაქა თუ მე და ბერდარა ბრძენებმა თქვეს რაზეა საუბარი ლაპარაკზე. მესამე ჰაშლიში იმ იახლიმ ოთო ალმასე ავოთა ბიფნე იახერიმ. ეხა რა არ ცხვენს ადამიანს სხვების წინაშე ამის წინაპრების საქციელების გამო. ხო? ალ ზე ამრურა ბოთეინუ ზიხრონული რახა და ამაზე თქვეს ბრძენებაო ქოლა მალ ბინ ეხა რა დგას ერთი და მეორე და ხო არიან აი ეს მოღადავე ტიპები რო არიან, ხო? არის ხუმრობა და არის ადამიანის განადგურება, ხო? ეხა ამას ეხუმრება, მაგრამ რა არის საფუძველი ამის მამების დავუშვათ რაღაც შეცდომებზე, ხო? ა მამა შენი არ იყო ღორის ხორცს რო ყრიდა ან რაღაც ეგეთი, ხო? ქიფურში რო ჭამდა და ეგეთი რაღაცები. რას უშვება? ამ ადამიანს ეხლა აწბილებს ყველას წინაშე. მასეთ ადამიანს არა აქვს მომავალი სამყარო, ხო? ელო ოლამ აბა ესე იძახიან. თითქოს მოკლა ეს ადამიანი. მეოთხე არევი იმ ჰუმო დია თა ავოთავ ბიფნეი ბნეი ადამ შელო ბეფანავ. ეხა მოვიდა და რა ყვება ვიღა ჰა? ტოაბოთ. აბა მე რა ტოაბოთ? მოვიდა და ყვება ამის მამების საქციელს ეს აქ არ არის. ანუ ჭორაობს. ხო? ლევაეშო ბენეი ბნეი ადამ რა ეხა არ ცხვენს ხალხის წინაშე, ალ ზე ამრუ და ამაზე თქვეს ბრძენებმა ქათ მესაფრეილაშონ არა ენ მეკაბლინ პნეა შხინა. ისინი ვინც არიან ჯგუფი ვინც ლაპარაკობენ ლაშონარასო, ვერ ნახავენ შეხინას. როდის ვერ ნახავენ შეხინას? მაგალითისთვის რო ვთქვათ, ადამიანი რომ მიდის ამ სამყაროდან, თუ მადლიერი ადამიანია, მას მოაკითხავს შეხინა და წაიყვანს. რაშბიზე როგორაა ნათქვამი, ხო? ხო წაიკითხეთ იდრაზუ და რაბა, როგორაა, რომ მიდიოდა რაბი შიმონ ბარ იოხაი მოაკითხა გამჩენმა, შეხინა ჩამოვიდა და წაიყვანა. მთელი ბრძენები, ცადიკები ჩამოვიდნენ წაიყვანეს. უბრალო ადამიანი რო კვდება, თუ სწორად იცხოვრა, მოდის შეხინა და მიყავს. თუ მაინც და მაინც სწორად ვერ იცხოვრა, მოდის ანგელოზი, რომელსაც ქვია სიკვდილის ანგელოზი, რომელიც არის სუ თვალები. რატო არის სუ თვალები? მაგრამ ეს სტრაშნი ტიპია, ხო? რატო არის სუ თვალები? რომ რაც გეუნება, ყველაფერი რაც გააკეთე, ყველაფერს მოვყვები ეხა ზევით. მაგრამ იმიტომ კი არა რომ შეაშინოს ადამიანი. ხო იძახიან ბრძენები, ერთ-ერთი ყველაზე რთული რაც არის სიკვდილის მომენტი. არის ადამიანი რო კვდებაო, მიდის აქედან როგორც თითქოს და თმა ამოიღო რძიდანო და არის რო ადამიანი მიდის აქედან თითქოს და ეკლი გამოაძრო მატყლიდანო. ხო? ანუ რო ekლის გამოძრობა მატყლიდან არ არის კაი პროცესი, ადვილი პროცესი. ესე მიდის მაგის ნეშამა, ასეთი ტანჯვით. იქიდან გამომდინარე, მაგ დროსაც შეიძლება ნახოს შეხინა, თუ ადამიანი გაუფრთხილდება თავის ნეშამას. მეხუთე, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ესეთი რამ, რაც ყველაზე ხშირად ადამიანები იბორძიკებენ ხოლმე. უთხრათ გამორთო? არა. ჯობია თუ გამორთო. ნუ უთხრა რა გამორთო. ახამიში იმ ჰუ ბაალ თშუვა უმესაპერ ალა ავონოთ რიშონიმ. რას იძახის? ადამიანი არის ბაალ თშუვა. დაბრუნდა თეშუბასა და უხსენებენ თავის წარსულს. ხო, უხსენებ შენ ის არა ხარ, აი დაგავიწყდა ეხლა რა დამიწყე აქ, ხო? ნუ ცადიკობ. ბაზე ეშ ლო ონეშ გადოლ ამაზე დიდი ისა აქვს, სასჯელიო. რატო? ქი აშავ მიავონოთავ ავონოთ შელო ნაასოთ ქესხუიოთ. ადამიანმა რომელმაც გააკეთა თეშუბა. ეს გამჩენმა ჩადო, ეს არავის გადასაწყვეტი არა გამჩენმა მისცა ადამიანს სწორ გზაზე დაბრუნების უფლება. ადამიანი რო სწორ გზაზე ბრუნდება, ანუ წყდება რაც კი ძველი იყო და წარსული იყო, რაც კი ცოდვები ქონდა, რად გადაიქცევა? გადაიქცევა მადლებად, მიცვებად. ოღონდ რა უნდა შეინახოს თავის თავი. ხო? მიიტანოს ეს მადლები მადლებად. ვეზე მევაეშო და ეს დგას და არ ცხვენს, ვეავერო შემსხვიო და უხსენებს ეხა ცოდვებს, რომელიც ეს ცოდვები ამისი მადლები გახდაო, ხო? ანუ უხსენებს წარსულს, ის წარსული გამჩენმა ამას ჩაუთვალა ამ ბაალთეშუბა ვინც გააკეთა მადლებად და ეს არ ცხვენს. რა პრობლემაა? ვეო თუნო თენ მიხშოლ ლეფანავ და ეხა რა თან უდებსო, ასე რომ ვთქვათ, დაბრკოლებას ფეხქვეშო, რატო? კი მეხაშეობელებო ქემო შებიშანი, რაც ძახის, რო ეხა ეს ადამიანი ვის თეშუბას დაბრუნდა, ხო? შეარცხუნა ბევრი ხალხის წინ, ხო? ეუბნება ის გულში იძახის, როგორც შემარცხვინა, ხო? აბა როტი უნდა აუღო. უნდა დაუბრუნო, ამას არ შევარჩინო. გამანი ევა ეშენო მე შევარცხუნო. ვეიხანეს იმ მობემახლოკეთ და დაიწყებენ კამათს და სადამდე მივა უმითოხ ხითკალკელ ბეჩუათო. და ბოლო-ბოლო რა შეეშლება გააკეთებს რაღაც შეცდომას ეს ადამიანი და დაკარგავს თავის ზეხუთს. მე უფრო მეც გეტყვით. დააკვირდით, უმეტესი ხალხი, ვინც არიან კრიმინალები და უნდათ რომ სწორ გზაზე დაბრუნდნენ. ან დავუშვათ ადამიანი, რომელიც იყო ნარკომანი და უნდა რომ სწორ გზაზე დაბრუნდეს. ძირითადი ხელის შემშლელი რა არის ამ ადამიანის? გარემოცვა. გარემოცვა არ აძლევს ამ ადამიანს თავისი დამოკიდებულებით ამ ადამიანთან საშუალებას, რომ ამ ადამიანმა დაინახოს თავის მომავალი. თუ ადამიანს არ აძლევენ ავანსს, რომ ფეხზე დადგეს და ყველა ეუბნება, აა ნარკომან რა ვახარ, რა ის რა ქვია, ხო ხულიგანო რა ვახარ, ფიქრობს ადამიანი თუ ხულიგანი ვარ რა, ვცდილობ გამოვსწორდე და არავინ არ უდგება როგორც ნორმალურ ადამიანს, ხო გვერდში. ბოლო-ბოლო ადამიანი ანებებს სწორ გზას თავს. რატო ვერ ხედავს, ასე რომ ვთქვათ, დასაყრდენს. ვერავის დასაყრდენს ვფიქრობ. იგივენაირად აქაც. თავის ფასს ვერ ხედავს. ხო, არავინ არ აფასებს, მაგას ვიძახი ზუსტად. აქაც იგივენაირად ადამიანმა თეშუბა გააკეთა და ეხლა უხსენებენ ძველებს. მოდი კითხე თვითონ იმ ადამიანს, ვინც ძველებს უხსენებს, შენ ვინ ხარ? ცხოვრებაში შეიძლება ერთი ნორმალური საქმე არ გაგიკეთებია შეგნებულად. გამჩენი მოწყალეა, ბევრ ადამიანს აკეთებინებს სიკეთეს, ისე თვითონ არ იცი რომ ეს ადამიანი სიკეთეს აკეთებს. მილიონები დადიან ისრაელის მიწაზე, ხო? წმინდა მიწაზე. ვიძახით რომ ყოველი ოთხი ნაბიჯი წმინდა მიწაზე მადლია. ერთხელ უფიქრიათ რომ მადლია? არა. მათ ჩაეთ როავლენ დახვდებათ მიწვები, რომელიც არც უფიქრიათ, ხო? ვეახზორ ლეინიან არიშონ და შეიძლება ეს ადამიანი დაუბრუნდეს თავის ცუდ გზასო. ვეოდ და კიდევ ასევე. ახერიმ აშომ იმ ჰაბოშეთ შელზე იმან უ ველო იასუ ჩუვა და რა ხალხი ვინც გაიგებს რა ამან თეშუბა გააკეთა და ეს ასე უხსენებს, ბოლო-ბოლო შეიძლება იფიქრო მე რატო გავაკეთო თეშუბა. თუ ამას ესე უხსენებენ, მეც რო გამიხსენო რა გამოვა, კაი არაფერი. ვენიმცა შეზე ნოელ დალთეია ჩუვა და გამოდის რა ეს ყველა უკეტავს ხალხს, ესეთი ადამიანი უკეტავს ჭიშკარს ხალხს თეშუბის დაბრუნებისკენ. ვედა და იცოდე შე იმირე იშ შეხავერო ავარ ალ დავარ თორა ბასეტე. ეხა იძახს თუ ადამიანმა ნახა რომ მისი მეგობარი არ ღორს რაღაცას. როგორ მეექვსე? თორას, ა? მეექვსე რა? არა, მეექვსე მერე იქნება. მეექვსეს შემდეგ გაკვეთილს, დიდია. ხო? ეხა უნდა ვიცოდეთ ერთი რაღაცა. თალმუდი სვავს კითხვას, როგორ შეიძლება რომელ სიტუაციაში შეიძლება ადამიანს ზულდეს მეორე ებრაელი? ერთ ებრაელს მეორე ებრაელი. შეიძლება ეს რაღაცა იყოს. თუ გამჩენს ერთადერთი სიტუაცია, როდესაც დამნაშავე არ ღევს თორის დინს შეგნებულად და მარტო. ჩუმად. და ამან დაინახა და თვითონაც მარტოა. ორნი რო ყოფილიყვნენ და მოეტანათ მოწმობა, ხალხი მიიღებდა. ერთს არ შეუძლია მოწმობა მოიტანოს ადამიანს. ერთი მოწმე მოწმე არ არის. ბაგაცში არ ვართ, ხო? თორის დინით ერთი მოწმე მოწმე არ არის. ანუ ამას რო დადგეს და ილაპარაკოს, უფლება არ აქვს. და შეიძლება ზულდეს ეს ადამიანი იქამდე, სანამ ის თეშუბას არ გააკეთებს. თეშუბას რო გააკეთებს, უნდა დაბრუნდეს. აქ არის ეგეთი სიტუაცია. ახლა დაინახა რომ ვიღაცა აკეთებს დიდ ცოდვას, ხო? გარეთ ცადიკობს, სახლში შაბათს მაიმუნობს, ხო? რაღაცებს არ ღევს შაბათს, მაგალითად. ვეუგილალ არაბი მოვიდა და ეხლა დააღო პირი და მოუყვა ყველას. ეშლო ხეტბაზე, რას ძახის? მიუხედავად იმისა, რომ ჭეშმარიტებას ყვება, ამან რაღაცა გააფუჭა, რა დიდი ცოდვა აქვს. რატო? ეშლო ხეტბაზე, გი ულაი ჰახოტე შავ მიდევარ არა. შენ არ იცი იქნებ იმან უკვე თეშუბა გააკეთა. ხო? მოდიხარ და აღებ პირს, იმან თუ თეშუბა გააკეთა, რა მოიგე? იმან გამოასწორა თავის საქციელი ეხლა შენ ხალხში ყველას მოუყევი, რა გამოვიდა აქედან? კარგი არაფერი, ხო? ველო აიალო ლეგალოთ ელა ლეხახამ ცანუა. ვის შეიძლება რომ ისთვის რო შეიძლება რომ მოეყოლაო,. ისეთი ბრძენისთვისო, რომელიც არის არ გააღებს პირს და ყველას არ მოუყვება და შეუძლია რომ მივიდეს და იმ ადამიანს უთხრას გამოასწორო შენი გზები, თუ არა შენი ფეხი აქ არ იქნება. ხვდებით? ხო? დღეს ცოტა ესეთი რაღაცები აღარ ხდება. რატო? ხალხი ყველას აღარ უსმენს და ყველას ყველაფერს არ ეუბნება. დღეს პოლიტიკა ძალიან მოდაში შემოვიდა, ხო? მაგრამ რა იმას ვისაც აქვს ძალა რომ ადამიანს უთხრას, იცი რა, მე ვამჩნევ შენ ნაბიჯებში, რომ შენ არასწორად იქცევი. და იცი რომ მოგისმენს ეს ადამიანი და გამოასწორებს თავის გზებს, თუ ამას არ გააკეთებ, იმის ცოდვა შენ ატარებ კისერზე. ხო? ჩვენ გვაქვს მადლი, მიცვა, დავალება გამჩენისგან, ხო ხიახ თო ხიახეთ ამით ეხა. მიეცი შენიშვნა შენ მოძმეს, რომ გამოასწოროს თავის საქციელები. შელოევა ეს შენა, რომელიც არ შეარცხვენს, ხდეში აღზორ ბიჩუვა, რო დაბრუნდეს თეშუბაზეო. რა არხე კი არხიკენუ, მიხევრათო ად რა რატო ამ ბრძენს შეუძლია როგორც თქვი ჩამოაშოროს იქიდან, რა ქვია, ხალხიდან ეუბნება რას, შენ თუ არ დაანებებ ამ ცუდ გზას თავს, ხო, ჩვენთან ადგილი არ გაქვს. ადამიანს არ უნდა რომ იყოს განრიყული, ხო? უნდა რომ იყოს ჯამაათის წევრი, ხო? ასე ვთქვათ, დიასპორის წევრი, საზოგადოების წევრი. არავის არ უყვარს იყოს, ასე რომ ვთქვათ, რა ქვია მაგას? განრიყული, გარიყული, ხო? ვე იმა ხო ტე თალ მითხახამ, ეხა ჩნდება კითხვა, ადამიანმა დაინახა, ვიღაც თალ მითხახამი რაღაცას მაიმუნობს. რაღაცა იმაიმუნა. შეიძლება მოვიდეს და მოუყვეს ვიღაცას. თალ მითხახმებს რა აქვს იურიდიული ხელშეუხებლობა? ხო არ ხავერქნეს ხო არ არის? პირადად უნდა უთხრას. ვის? თალ მითხახამს? არაც ხალხში, მარტო. შეიძლება ბინიამინ ორი წუთი, ჰა? არა, ნათქვამია მაგაზე, რომ სანამ ჩვენ ვიღაცას რამის მოუყვეს, ჩვენ უკვე იმან თეშუბა წეღან რას ვთქვით? იძახის ბრძენი, ხედავ დაბადების დღე როგორ მოქმედებს, იძახიან ადამიანს თავის დაბადების დღეზე მაგარი მაზალი აქვს. გაიზარდა უკვე. ხო, გამჩემმა კაი მაზალი გამოუგზავნეს. ვე იმახო ტე თალ მითხა ხამ ვე იში რეხეთ. ეხა არ თალ მითხა ხამი და გამჩენის მოშიში. აა, მაშინ როგორ ცოდავს? რა ვთქვით? ადამიანი არის ადამიანი. ადამიანი არ არის ანგელოზი. შეცდომა შეიძლება ყველას მოუვიდეს. განსხვავება რაშია თუ ადამიანს აქვს გამჩენის შიში, რო შეცოდა იქვე უნდა თეშუბის გაკეთება. ვისაც არა აქვს გამჩენის შიში, აი რა მოხდა არაფერი, ერთხელაც მაინც და მაინც რა აუცილებელია წავიდეს და ვიღაცას რაღაცა მოუყვეს. დავით, შენ ხარ ესეთი ტკბილი გულის პატრონი. არის ხალხი, რა უფლებით უნდა რა უფლებით? აი ეხა გიყვებ, რა უფლებით არის ხალხი, მაგას ვერ ხედავ, კაი. დავით, არის ხალხი, რომელიც ელოდება ვიღაცაზე ცუდის თქმას. დადარაჯებული ქვია. დაინახა. ნამპალია. დადარაჯებულია რომ რაღაცა თქვას. ხო? რატო? თვითონ რატო შეიძლება იყოს? ხო, ძალიან მარტივია. თვითონ სად არის? ჭაობში. კი, ეგ არის. ადამიანს არ უყვარს იყოს მარტო ცუდ ადგილას. უნდა რომ სხვებიც იყვნენ. როგორ შეიძლება იქ ჩაიყვანო თუ სხვები არ არიან? თუ რეალურად არ არიან, ენით ჩაყავს იქ. ხალხი ცხოვრობს მაგით. აი შეხედე ტელევიზიას, არც ერთს არა აქვს ოლამაბა. აი ვისაც ტელევიზორში ხედავთ, ერთი წუთი დაანებე. ოლამაბა არა აქვს არც ერთს. შეუძლიათ ნებისმიერი ადამიანისგან ვიღაცის ინტერესის გამო გააკეთონ მაიმუნი. მე მაგნაირ ხალხზე არ ვარ, მე ჩვეულებრივ ეგეთი ხალხი ზოგს ტელევიზორში ხედავ, ზოგს ქუჩაში, ზოგს ტელეფონში. განსხვავება რაშია, ვის რასთან აქვს ცდომის საშუალება. ვიღაცას მიკროფონთან, ვიღაცას 10 კაცთან. განსხვავება მაგაშია. ვიღაცას ლიფტში. ხო? კაი, მოდი რა ულახშოვ ალავ რა უილახშოვ ალავ ბევერურ შეასაჩუვა, უნდა იცოდე, რომ ამან თეშუბა უკვე გააკეთა, ხო? ვე იმ თქფო იცროფ ამახად ნითხარე ტახარე იქენ და რა თუ მოეჭიდა იაცერარა და შეაცდინაო თეშუბას გააკეთეს და მეც აღარ იზავსო. ვე ამ ესაფერ ლაშონ არა ენ ესა მინა ნეზეკ შეიზიკ ლახავერო და რა ადამიანმა თუ მოყვა ლაშონ არა მიიყენა ზიანი იმასაც და თავის თავსაც. ვეოდეშ ონეშ შესამახბეკა ლონხავერო რაც რაც ვთქვით ეხა ჩვენ რა რომ ადამიანს რაზე ექნება რაზე მოთხოვენ პასუხს რომ დაინახა რომ ვიღაცას ფეხი წაუცდა და გაუხარდა. შენ სხვისი ასე ვთქვათ წაბორძიკება ადამიანს უნდა ტკიოდეს. რატო? შენ რა მოიგე რომ ის ცუდად არის? რამე მოგემატა? არაფერი. დაინახე შენ სად ხარ და სად უნდა იყო. რამდენი იყო ეგეთი და. ვექთირ და ნათქვამევია ჰავთა ლერა ლერე აჰა ქამოხა და გიყვარდეს მეგობარი შენი ლერე აჰა ქამოხა. როგორც შენი თავი. უქმო შეოჰე ბიხვოთ აცმო, როგორც თავისი პატივი უყვარსო და თავისი ნამუსი უყვარსო, ქენ ოჰე ეჰავ ბიხვოთ ხავერო ასე უნდა ეს პატივი სხვა მეგობრის ქავოც. სამეახლე ედ ლო ენაკე და იძახის რომ სხვის შეცდომა ვისაც უხარია არ ვერ იქნება, ვერ გაიწმინდება ამ ცოდვისგან. ვეშ სად შეიგდალ ავონ ამესაბე ლაშონარა ალ დავარემე და არის რო იმ იგდალ ავონ რო გაიზრდება ცოდვა, ასე ვთქვათ, ცოდვა უფრო მძიმე იქნება მომყოლი ლაშონარისე, რომელიც თუნდაც ჭეშმარიტება იყოს. მინ ამესაფერ ალ დერეხ შეკერ, ის ვით ტყუილს ყვებაო, რატო? ქიში ადა ამესაფერ დვარი მქენი ალხავერო, როდესაც მოდის ადამიანი და ჭეშმარიტებას ყვება ვიღაცაზე, ხო? იამინულო, დაუჯერებს ხალხი მას. იჰიელე ბოშეთ ბენეჰემ ახარ შეითხარე ეტვი ასაჩუა ალხატათო. ხო? ხალხის თვალში ეს ადამიანი დარჩება, ასე რომ ვთქვათ, მომსპარი, რადგანაც ამან გამოვიდა და მოუყვა ყველას ყველაფერი. ის თეშუბას გააკეთებს, ესა და ამ ადამიანმა თავისი სტატუსი ხალხში დაკარგა. ავა ლაშონარა ალ დერეხ შეკერ იავინუ ქოლ ჰაოლამ და რა, როცა მოდის ეხა ტყუილს ყვება, ყველა მიხვდება ბოლო-ბოლო რომ ეს ტყუილებს ყვება, ხო? შეჰუ შეკერ ველო იამინუ, ავალ ოლამ რობ ინიან ჰაშეკერ ეშ ბო ონეშ იოტერ მინა ემე და იძახის რა კი, ხალხი მიხვდება რომ ეს რა ტყუილია, მაგრამ რა, რადგანაც ტყუილი მოყვა, ანუ რას იძახის ეხა რომ ბოლო-ბოლო რა მოხდა ამის ლაშონარით? ამან მოყვა ტყუილი, ყველამ გაიგო რომ ტყუილი იყო. შეიძლება გვეთქვა რა, არაფერი არ დაარღვია. ბოლო-ბოლო ხალხმა მიხვდა რომ ტყუილია და ამ ადამიანს ზიანი არ აქვს. იმას ზიანს ვერ მიაყენებს, მაგრამ თვითონ სასჯელი ძალიან დიდი ექნება. ხო, აქ დავამთავროთ, გამჩნევლმა ძალა მოგვცეს, რომ ამაში არ შევხვდეთ. ხედავთ, რომ რამდენად მძიმეა და საშიშია. შავუატო ყველას.